მართლა ეხა ვიძახდი თიქ სანამ შემოვიდოდით რომ ეს სალაპარაკოთაც უკვე აი დავიღალეთ რა ერთი და იგივეს ლაპარაკით პრინციპში რა ემოციაც დაიწურა გათავდა ყველაფერი რა აი ამას უყურებთ 2003 წლიდან კი ბატონო ერთი პერიოდი იყო რომ ამოვისუნთქეთ რა 2003 წლიდან რატო 95-დან არა ვიძახი აი რაც გართულდა რა გესმის აი ხელისუფლებაში ესენი მოვიდნენ ნაცები და ნუ საშინელება და გართულდა და რაღაცა პატარა ამოსუნთქვის სიტუაცია რომ მეთქი მორჩა ეს ყველაფერი 2012 წელს მოვიდნენ ესენი ხელისუფლებაში და ვერ დაამთავრეს რა რაც ყველაზე მთავარი იყო ვერ დაამთავრეს და დღეს ვართ ისევ იმ სიტუაციაში რომ ვაიმე ისევ რაღაცა არ მოხდეს ისევ არ შემოbrunდნენ ისევ რაღაცა და აი ამაზე მიდის მოლაპარაკებები კიდე. აი ხო და მაგას ვიძახი. ზალადობის ქვეშა ვარ, გია. ანუ ზალადობენ. ეხლა როგორ გითხრა, მაშინ იყო და ფიზიკურად ზალადობდნენ ჩვენზე და ახლა კიდე მაინც ზალადობენ. ეხლა ის ბერკეტები აღარა აქვს, რომ ხალხი აუპატიურონ ციხეებში და ქუჩებში დახვრიტონ, გასაგებია, მაგრამ მაინც ისე ზალადობენ მედეების ამ როსკიპი მართლა მედეების თავესესხები გოგას აქვე საშუალებები და ვიცი რა მნიშვნელობა აქვს ეხა შენ სულიერად მოკლავენ თუ ფიზიკურად ახლა რა არის დაღუპისკენ მივყავართ ისე ეხა ოპოზიციიდან უფრო ზალადობენ მე თუ მკითხავ რა ო აი ვითომ ოპოზიციაში რო არიან ხო ეხა საერთოდ აი გაშიშულდნენ რა მაშინ ქემაიც ხელისუფლებაში იყვნენ და აქეთან ფრაზებად იყო რა სულ სამოგხდით არავითარი ყველანი ციხეში ტოლერანტობა უკვე გესმის და ეხა უკვე ოპოზიციიდან ყველაფერი მოსულა გესმის მაგათვის და მოკლედ ბოლომდე არიან გაჯეჯილებულები